საღამო მშვიდობის რუსთაველის ტელემაყურებელს. აი ესე დამდგარა კიდევ ერთი პარასკევი და მოახლოვდა თქვენი იღბლის დრო, რა თქმა უნდა, და იმედია რომ ეს იღბალი აუცილებლად გაამართლებს დღევანდელ დღეს, რადგან რომ მიზანში მოვარტყავთ, უნდა მოვარტყავთ. ძალიან გჭირდება და იმიტომ რომ თამაშდება თითქმის 2 მილიონი. რამდენი? მოდი ერთად ვთქვათ. 1,922,711 ლარი. აი ესე სპეციალურად გამოვეწყე დღეს აი ეს კაშკაშა ფერებში რომ გავაკაშკაშოთ დღეს. დღევანდელი დღე თავიდან ბოლომდე და მოვფინოთ ნათელი ჩვენს 2 მილიონამდე თანხას. მეორე კატეგორიაც 85,000 ლარს გადასცდა უკვე და მეორე საპრიზო კატეგორია ძალიან მაგარი თანხაა, ნუ ჯეკპოტზე ხა თავისთავად აღარ ვსაუბრობთ ბევრს, იმიტომ რომ თავადაც ხედავთ ამ რიცხვებს და ციფრებს და მოდი გადავინაცხოთ მესამე საპრიზო კატეგორიაც საკმაოდ კარგი თანხაა და ვნახოთ აბა დღეს ვის როგორ გაგვიმართლებს. ძალიან დიდი იმედი მაქვს. თქვენ მზად ხართ? მზად ხართ? კი, კი, გვესმის აი იქედან. სულ რა ვითვალოთ 3 2 1 მოდით, საჯეკპოტე ციფრები და რიცხვები გვინდა. ზურა რომ კონტაქტს იწყებს ხოლმე ჩვენს ლოტოტრონთან. აბა ეხლა ლოტოტრონო, გამოუშვი ის პირველ უყურე ჩემს ფერებში წამოვიდა 42 შემოგთავაზა პირველი რიცხვი და ისევ ყვითელში მოდის. ძალიან ხო უთხარი ხო მეგობრობს და თქვენი რაღაც პირადი ურთიერთობები და 17 ამასობაში შემოგვერთა. ჯეკპოტი გვინდა. მე მგონი მართლა მე შემიხამა დღეს თავიდან ბოლომდე. 39 შემოგთავაზა ამჯერად მესამე მომგებიანი ბურთიც არის ყვითელი, მაგრამ მეოთხე აღარ არის. და მოგორავს 11, მეოთხე მომგებიანი ბურთი გახლავთ ნომერი 11. ნახოთ ახლა რა იქნება მეხუთე მომგებიანი რიცხვი, გახლავთ 23 შემოგთავაზა, წითელი ბურთიც მოგორდა ჩვენამდე და დაგვრჩა ამჯერად დაგვრჩა ჯეკპოტისთვის მნიშვნელოვანი რიცხვი. ისევ ყვითელი ზურა 41 და ისევ საკმაოდ მაღალი. აბა არის ყვირილი, კივილი ტელეეკრანებთან? აი ბონუსიც უკვე ადგილზეა, 4 რიცხვი მოთავსდა უკვე დანიშნულების ადგილზე. გადავიმეოროთ 42-ით ვიწყებთ. 17-ით ვაგრძელებთ. 39, 11, 23, 41 და 4 გახლავთ ბონუს ციფრი. მეგობრებო, ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ თქვენთან ახლა ძალიან დიდი ჟრიამულია, სიხარული, რომელსაც გაგვიზიარებთ ჩვენს ძალიან მალე. როდესაც გამოჩნდება აქ შედეგები, მაგრამ სანამ მივალთ ხოლმე შედეგებამდე, ჩვენ ვალდებულებიც კი ვარ შეგახსენოთ ერთი რამ. იმიტომ რომ ამის გარეშე პრინციპში ის შანსი და კი ბატონო, ის იღბალი, რომელზეც ამდენ ვსაუბრობთ ხოლმე და რომელზეც გვინდა რომ ასე მოვარტყათ ხოლმე, ნუ ფაქტობრივად არ დადგება დღის წესრიგში. ამისთვის საჭიროა, რა თქმა უნდა, შევიძინოთ ერთი ან რამდენიმე ბილეთი და შემდეგ უკვე დავალოდოთ ხოლმე სამშაბათს და პარასკევს და უამრავი გზა და საშუალება არსებობს ამისთვის. ელექტრონული მისამართი ეს გახლავთ www.loto.g, ასევე შეგიძლიათ მიბრძანდეთ ყველა დიდ სავაჭრო მოლში, სადაც განთავსებულია სერვის ცენტრები. შეარჩევთ თქვენთვის სასურველ კომბინაციას და დარწმუნებული ვარ, რომ გაგიმართლებთ და მთელი საქართველოს მასშტაბით თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ განთავსებულია ლოტოს ჯიხურები, სადაც ასევე მარტივად შეგიძლიათ შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი კომბინაცია. მესამე კატეგორია 2773 ლარი გილოცავთ. მოიგო ერთმა ადამიანმა. რა მაგარია, მეოთხე საპრიზო კატეგორიაც გავათამაშეთ, 1920 ლარი გაინაწილა სამმა ადამიანმა, 640 ლარი შეადგენს მოგება ბილეთზე და ისეთი კარგი დასასრულია დღევანდელი. არაჩვეულებრივი მეხუთე მეექვსე კატეგორიაში კვლავ ბევრი გამარჯვებული გვყავს, 82 ადამიანი გავახარეთ დღეს და გაგვიასმაგდეს ამ ადამიანების რაოდენობა მომდევნო გათამაშებაში. ნუ ყოველ შემთხვევაში თანხები, რომელსაც ვათამაშებთ და მიუახლოვდეთ ბოლოს და ბოლოს. აი ამ ჯეკპოტს, რომელიც გასათამაშებელია. შესაბამისად, აუცილებლად არ დაივიწყოთ მეგობრებო. მე ვფიქრობ ასეთ რამეს, რომ აი რომ დამრგვალდება, მერე უკვე მზად იქნება რომ გათამაშდეს. მოდი დავამრგვალოთ მაშინ, აღარ ვიცი. რა გზას დავადგეთ ხოლმე. მოკლედ, ნებისმიერ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ შეიძინოთ ერთი ბილეთი მაინც და ჩვენ უკვე სამშაბათს დაგიბრუნდებით. ჯადოსნური სიტყვები იგებს ის, ვინც თამაშობს. მოგება შეუძლია ყველას. წარმატებული ვიკენდი. დროებით.